მივესალმებ მაყურებლებს, ვიწყებთ გადაცემათა ციკლის კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკა, მორი გადაცემას. დღევანდელი ჩვენი გადაცემა მიეძღვნება მეციტრუსეობას. მოგეხსენება საქართველოში ერთ დროს, ასე ვთქვათ, ეს ინდუსტრია იყო განვითარებული ძალიან მაღალ დონეზე, ფაქტიურად საქართველოს დასავლეთ საქართველოს გარკვეული რაიონები ამარაგებდა მთელი ევრაზიას, მთელ საბჭოთა კავშირს აღნიშნული პროდუქციით. ამ ბოლო ხანებში შეინიშნება წარმოების კლება, პრობლემები გარკვეული, ვინაიდან ეს ნარგავები ნელა ძველდება, ასე ვთქვათ, ცლოვანება ემატება მათ, ნაყოფიერება კლებულობს. თანაც, ასე ვთქვათ, ბაზარზე სულ უფრო და უფრო ახალი გამოწვევები არის იმასთან დაკავშირებით, რომ ბაზარი მოითხოვს ახალ ჯიშებს. მოგეხსენებათ, ციტრუსებში არის იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ უკვე ვთქვათ, პროდუქტი აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის დასაწყისში ქონდეს ციტრუსები. არადა საბჭოთა კავშირის სპეციფიკიდან გამომდინარე, როდესაც მთავრობის მიერ დასახული იყო ამოცანა, რომ მანდარინი, კონკრეტულად ფორთოხალი, საახალწლო სუფრაზე ყოფილიყო, გაშენდა ისეთი ჯიშები, რომლებიც, ასე ვთქვათ, აი ამ ვთქვათ შეკვეთის შემსრულებელი იყო და ვთქვათ დეკემბერში ვთქვათ შედიოდა მწიფობაში. ეს ვთქვათ უქმნის პრობლემას, ასე ვთქვათ, შემწარმოებლებს, იმიტომ რომ ზალპორად, ასე ვთქვათ, ერთ დროს ხდება მოსავლის მოყვანა და მისი თავისთავად რეალიზაცია ამ დროს, როდესაც ძალიან ბევრია მოსავალი ერთგვაროვანი, ჭირდება ხოლმე. ეხლა ასე ვთქვათ, აი ნენელა ინერგება ის მომენტი, რომ ახალი ჯიშები ჩავანაცვლოთ და შევძლოთ 5-6 თვეზე გავწელოთ, ასე ვთქვათ, აი ამ კულტურის მცენარეების ნაყოფიერება. ეგეთ და მე მოუწოდებ ფერმერებს, რომ ამას სულ უფრო და უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ, რამე თუ ამაში არის, ასე ვთქვათ, შემოსავალი. ვთქვათ, ეხლა მაგალითად დღეს რო ჩვენ ყიდულობთ, დღეს ეხლა ვთქვათ ოქტომბერში, ნოემბერში რო ყიდულობთ ციტრუსს, არა, ის ციტრუსი ბევრად მაღალი ფასისაა, თბილისში ეხლა 2.5-3 ლარი ხსკა, ეგეთ აქედან გამომდინარე ფერმერსაც ბევრად მეტი თანხა ხდება, არა, ვიდრე ვთქვათ, როდესაც ზალპური წამოსავალი წამოა, ვთქვათ დეკემბრის ბოლოს. ამ მიმართულებით სასაუბროდ მე მოვიწვია ჩვენი კონსულტანტი აგრონომი ნიკოლოზ გოგიაშვილი. გამარჯობა ბატონ ნიკოლოზ. მომესალმებით. ბატონ ნიკოლოზთან ასე ვთქვათ, აი შევეცდებით გავყვეთ და მოვიხილოთ თანამედროვე ტექნოლოგიები ციტრუსის მოყვანის სფეროში. ამასთან ერთად მინდა ვთქვათ გარკვეულ პრობლემებზეც გავამახვილო ყურადღება. და ამ პრობლემებში ის არის, რომ ციტრუს რიგ შემთხვევაში საქართველოში უჭირს ხოლმე დამწიფება. მწვანეა, შაქრიანობა აქვს ძალიან დაბალი. ესე იგი, ვიზუალური მხარე, ვთქვათ, არ არის ვთქვათ ნორმალური და რამდენადაც მე ვიცი, ახალი ტიპის პრეპარატების მეშვეობით ბატონმა ნიკოლოზმა შეძლო და ვთქვათ ეს პრობლემები მთლიანად გადაწყვიტა. სანამ ასე ვთქვათ კონკრეტულად თემის განხილვაზე გადავიდოდე, მე მინდა წარმოვადგინო ჩვენი სპონსორი ორგანიზაციები, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, რომლების ბანერებსაც თქვენ ასე ვთქვათ ჩვენ გვერდით ხედავთ. პირველი ეს არის სასერტიფიკაციო სისტემა Georgian GAPI, რომელიც ახდენს მაღალი ხარისხის, მომატებული ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა უპესტიციდო პროდუქციის სერტიფიცირებას და ამ სერტიფიცირების მიღების შემდეგ ფერმერებს აღარ უჭირთ ეს პროდუქცია შეიტანონ მომატებული ხარისხით სავაჭრო წერტილებში. მეორე ბანერი, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს არის ქართული მწარმოებელის კომპანია სანათურის ბანერი და მისი პრეპარატები, ასე ვთქვათ, განსახილული არის, ჩამონათვალია მისი პრეპარატები. მე გინდა გითხრათ, რომ სანათურის უაღრესად ახალი ტექნოლოგიური მიმართულების პრეპარატი არის და მისი ბიოსტიმულატორები ფერმერებს მცენარეებს ეხმარება სავეგეტაციო ფაზების ცალკეური ეტაპები გაიარონ წარმატებით. ესე იგი, რიგი პრეპარატებისა მუშაობენ ფესწარმოქმნის ინტენსიურად, ასე ვთქვათ, გაძლიერებაზე. რიგი პრეპარატები მუშაობენ ნაყოფის გამონასყვის რაოდენობის
ხარისხის გაზრდაზე, რიგი პრეპარატები მუშაობენ ნაყოფის დამსხვილებისა და გემოვნური თვისებების გაუმჯობესება და ზედა ასე შემდეგ. რამდენადაც მე ვიცი, ბატონო ნიკოლოზმა თავის სადემონსტრაციო ნაკვეთებში ეს პრეპარატები გამოსცადა და ამაზე ახლა ის გაწვრილებით მოგვახსენებთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მე მინდა ყურადღება გავამახვილო და დავიწყო ამ კულტურებზე საუბარი იქიდან, რომ სადემონსტრაციო ნაკვეთებში ჩვენ არ მოგვეცა საშუალება იმისა, რომ საწყისი ეტაპიდანვე, ზოგადად ამ კულტურების გადარგვიდანვე დაგვეწყო მუშაობა. ჩვენ უკვე მრავალწლიან კულტურებზე გავაკეთეთ ეს სამუშაოები, ჩავატარეთ. თუმცა ორიოდესით ხო ხო ეს მოგახსენოთ, აი საერთოდ ხო არის ეს გამოცდილება, ვაზი არის ეს გამოცდილება? ბოსნეუზი არის გამოცდილება და სხვადასხვა არაფერს არ განსხვავდება. ხო, სხვადასხვა კულტურებზე ყველა ფერზე გვაქვს გაკეთებული და ასევე მინდა ციტრუსეც მოგახსენოთ ორიოდე სიტყვით, რომ აი სანათური ბიო უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად გადარგვის მომენტში. ბიო როგორც ფესვწარმოქმნის თემა. ხო, რა თქმა უნდა, ამასაც ახლა გავშიფრავ, რატო უნდა გავაკეთოთ ეს ღონისძიება, რატო უნდა ჩავატაროთ. გადარგვის წინ ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვიყენონ სანათური ბიო, რომელიც არის ფესვწარმოქმნის სტიმულატორი, ასე ვთქვათ, და რა თქმა უნდა, გადარგვის შემდეგაც დაახლოებით 2-3 კვირის შემდეგ ხდება გამეორება უკვე მორწყვის სისტემით, ანუ წვეთოვნის სისტემით. ეს ყველაფერი ეს ღონისძიება გამოიწვევს იმას, რომ უშუალოდ ეს კულტურა, ახალი გადარგული მცენარეები მიზანმიმართული იქნებიან, რომ განივითარონ ფესვთა სისტემა კარგად, ანუ ძლიერი ფესვთა სისტემა ჩამოიყალიბონ და ასე ვთქვათ, არ იქნება მცენარე მიმართული სხვა მიზანზე, რომ შეგუებება და გაზარდოს ან სხვა რაღაც გააკეთოს, ის იქნება მხოლოდ მიმართული ფესვთა სისტემის გაძლიერებაზე, ახალ მიწას რომ შეეგუოს უფრო უკეთესად და შემდეგში უკვე სავეგეტაციო პერიოდი რომ კარგად წარიმართოს. მოგეხსენებათ, ასე ვთქვათ, რომ ხა ფესვთა სისტემის განვითარება ეს ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია. ძლიერი ფესვთა სისტემა, ეს მას ნიშნავს, რომ მოსავალს ასე თქვა ადვილად მოამარაგეს მცენარე და ნუ ხმოსავალიანი. რა თქმა უნდა, არა მარტო ჯერ პირველ რიგში მოსავლიანობას რო თავი დავანებოთ, როდესაც ფესვთა სისტემა კარგად არის განვითარებული, მაგ შემთხვევაში უკვე ნაკლებად აღინიშნება ხოლმე დაავადებები უშუალოდ მცენარეზე, ნაკლებად ხდება მცენარის დასნებოვნება. იქიდან გამომდინარე, რომ მცენარის ფესვთა სისტემა ძლიერია, ჯანსაღი მცენარე იზრდება საბოლოო ჯამში და იმდენად მიმდინარეობს იქ, იმდენად კარგად მიმდინარეობს ეს სავეგეტაციო პროცესები, რომ უკვე მცენარე აღარ ავადდება, აღარ სნეულდება. რამდენადაც მე მახსოვს, თქვენ სხვა კულტურებში რო გვანახეთ, იქ ფესვთა სისტემა ორჯერ სამჯერ უფრო ძლიერად იყო განვითარებული. კი ბატონო, ეს მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ კადრები თუ ჩვენეთ ხორბლის სადემონსტრაციო ნაკვეთი რო ქონდა აღებული, იქ იყო კადრი, რომელიც ხელში მეჭირა ორივე, დაუმუშავებელი და დამუშავებული. ნახეთ, როგორ იყო დამუშავებული ფესვთა სისტემა და როგორ გამოიყურებოდა დაუმუშავებელი. ასევე იქ მე ყურადღებაც გავამახვილე ზუსტად აი ამ დაავადებებზე, რომ სადაც რომლის სათესლე მასალაც ჩვენ დავამუშავეთ სანათური ბიოტი და ჯანსაღი ფესვთა სისტემა განევითარა მცენარემ, იქ დაავადებები თითქმის არ იყო. ხოლო რომელიც არ იყო დამუშავებული, იქ დაავადებები და დასნებობები. ფესვის დაავადებაზე ლაპარაკობთ. როგორც ფესვის დაავადება, ისე ზედაპირული დაავადებებიც, ხლა ეს სულ ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. რა თქმა უნდა, ხა ძლიერი მცენარე თავისთავად იქნება. ხო, თუნდაც რო ავიღოთ, აი ადამიანის ორგანიზმი რო ავიღოთ, ავიღოთ ბავშვის იმუნიტეტი, როდესაც ბავშვს ძლიერი იმუნიტეტი აქვს და ძლიერი ორგანიზმი აქვს, დაავადებები უკვე ნაკლებად ხდება. ანალოგიურად არის მცენარეც. შემდეგ უკვე, როდესაც დავამუშავებთ ჩვენ ამის ფესვთა სისტემას და მიუყვებით უკვე შემდეგ სავეგეტაციო პროცესს. აი დამუშავების პროცესი ნერგების შემთხვევაში როგორ არის? ნერგების შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ კონცენტრატს, ანუ კონცენტრატი იხსნება დაახლოებით 1 ლიტრი იხსნება 10 ლიტრ წყალში, მზადდება ამის სამუშაო ხსნარი და დაახლოებით 3-4 საათის განმავლობაში ხდება ფესვთა სისტემის ჩალბობა. ნერგების ფესვთა სისტემის ჩალბობა, ამას არა აქვს ციტრუსი იქნება, ვაზი იქნება თუ სხვადასხვა კულტურები. ზოგადად ხე მცენარეებზე ხდება ამ მიმართულებით. და ამის შედეგიც სახეზე იყო, მაგალითად იმ ხორბლის კულტურაზეც და სხვადასხვა კულტურებზე კიდე.
შემდეგ უკვე როდესაც ამ ფესვის სტიმულაციას გავაკეთებთ, უკვე ძირითად მუშაობას ჩვენ ვიწყებთ ფოთლოვანი გამოკვებით. ფოთლიდან ფაზების მიხედვით ვაწვდით მცენარის იმას, რაც ჭირდება. მაგალითად, როცა უკვე წამოიზრდება მცენარი და შედის უკვე მსხმოიარობაში, უნდა მიიღოს იმან ნიშანი და იწყებს ყვავილობას, აი ყვავილობის წინ ვაკატარებთ ხოლმე წამლობას სანატური ენერგიით, რომლის შემადგენლობაშიც ჩვენ გვაქვს გიბერელინის მჟავა. Да ту საჭირო გახდა საჭიროების შემთხვევაში ასევე ვამატებთ ხოლმე ბორსაც. ვინაიდან მოიხსენებათ ორივე ელემენტი საჭიროა ყვავილობისთვის, ყვავილის გამონაშვის სტიმულაციისთვის და ზოგადად მოსავლიანობის გაზრდისთვის. Შემდეგ კი როცა უკვე ეთიანობაში ასე თქვა აი თქვენი გამოცდილებით გამონაშვების რაოდენობის მატება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოიხსენებათ ეს პირდაპირ კავშირში არის მოსავლიანობასთან რა. თქვათ ახლა დაახლოებით სხვადასხვა კულტურებზე რო შეხედოთ თქვენ, აი ეს გამონასკვების რაოდენობის მატება ბიოსტიმულატორის ზემოქმედების შედეგად რა პროცენტებში აისახება? რა პროცენტებში აისახება და ჩვენ პამიდრის კულტურაზეც ჰქონდა წინაგადაცემა, იქ აღნიშნა რომ დაახლოებით 60%-ამდე მაინც იყო გამონასკვის რაოდენობა გაზრდილი. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი იგივე ციტრუსებზე რო ვილაპარაკოთ, თუ ჩვენ ყვავილს დავამუშავებთ, ყვავილობის წინ დავამუშავებთ მცენარეს ამ პრეპარატით, შესაძლებელია 50-60%-ით გამონასკვების რაოდენობა მატებდეს. კი ბატონო, და იმიტომ რომ ძალიან ბევრი ყვავილი ცივა, ხო იცით რა, თქვა გამოუყენებელი. კი, მე პირადად პრაქტიკა მქონდა, როგორც აი გორში სოფელ საქაშეთში ქონდა სადემონსტრაციო ნაკვეთი აღებული ქლიავის ბაღში, სადაც ჩავატარეთ ეს ყვავილობის წინა წამლობა, ენერგიით შევწამლეთ და დაახლოებით უკვე როცა გამოინასკვა და შეეტყო მოსავალი, ანუ ნაყოფი რა რაოდენობით ესხა, იყო ისეთი მომენტი, რომ საქაშეთში დაფიქსირდა რაღაცა ყინვები, დაბალი ტემპერატურები და მთელ სოფელში თითქმის არ იყო ქლიავის მოსავლიანობა. მხოლოდ ამ სადემონსტრაციო ჩვენ სადემონსტრაციო ნაკვეთში აღინიშნებოდა მოსავლის შერჩენა, ესე რომ ვთქვათ. დაახლოებით ძილზე 5-10 კილომაი, 5-დან 10 კილომდე მაინც ჩამოიკრიფებოდა საბოლოო ჯამში რომ შევაჯამეთ. ასევე ჩვენ იგივე სოფელის კრა იყო, ეს კრაში დავამუშავეთ ბალი მოგეხსენებათ ყვავილობის წინ და მე რა თქმა უნდა უკვე სიმწიფის ფაზაშიც გამოვიყენეთ სანატურის პრეპარატები, რამაც მოსავლიანობის გაზრდას გამოიწვია და საბოლოო ჯამში სამწუხაროდ მე ვეღარ მოახერხე ჩასვლა ბოლო პერიოდში, კრეფის პერიოდში, მაგრამ ფერმერმა დამირეკა და მითხრა ესეთი რაღაცა რომ უფრო ხორციანი იყო, ჩვენ სიმკვრივე მოიმატა, ხორციანი საჭმელი იყო უფრო, თითქმის სტანდარტული ზომის ბალი აღინიშნებოდა და გემონური თვისებები იყო საოცრად გაუმჯობესებული. შაქრიანობა ხო მომატებული იყო. ეს ყველაფერი კიდე გამოიწვია იმან, რომ ჩვენ უკვე დამწიფების ფაზაში გამოვიყენეთ ის კოლორინგი და ამ ყველაფერმა აი ეს შედეგი მოგვცა. ამ ხო, ნუ კომპლექსში როცა მუშაობ ჩვენ ეს ეგ ეფექტურობა რა თქმა უნდა ბევრად უფრო მაღალია. რა თქმა უნდა. ასევე მომეცა მე საშუალება ციტრუსის ბაღშიც გამომეყენებინა სანატურის პრეპარატები ამ მიმართულებით, მოგიხსენებათ გასულ წელს ეს შარშანი იყო. გამოვიყენეთ კოლორინგი, რამაც იმუშავა ნაყოფის დამსხვილებაზე, გემონური თვისებების გაუმჯობესებაზე და ზოგადად წონამატზეც. ანუ როდესაც ნაყოფის დამსხვილება ხდება და იზრდება ნაყოფი, რა თქმა უნდა წონამატიც მეტია შედარებით. ამასთან ერთად ჩვენ კოლორინგთან ერთად წონამატთან დაკავშირებით გასამახვილებელია ყურადღება ერთი გაიგეთ, წეღან თქვენ აღნიშნეთ, რომ სიმკვრივე იზრდება ნაყოფში. სიმკვრივე ეს არის მშრალი მასა. და თუ შრალი მასა ბევრია თქო პროდუქტში, თავისთავად ის სიმძიმეს მატულობს, კაიგეთ, უფრო მძიმე ნაყოფი არის. ამასთან ერთად შრალი მასის სიჭარბის ყოფე მქონე ნაყოფი კარგ შედახვადობაში არის. ბევრად უფრო დიდხანს ციტრუსში ეს ძალიან დიდი პრობლემა მოიხსენებათ, არა, იმიტომ რომ მალეფუჭადი შედარებით მალეფუჭადი პროდუქტია და შიგნით შრალი მასის მაქსიმალური შეტანა შესაძლებელი ორჯერ სამჯერ გაგვიდიდოს ჩვენ ასე ვთქვათ პროდუქტის შენახვის ვადები. კი ბატონო, აი ჩვენი სადემონსტრაციო ნაკვეთიდან მოდი ისევ აქედან გავაგრძელებ. იყო მოგვეცა იმის საშუალება, რომ ფერმერმა თავისი მოსავალი
დაახლოებით 2-3 კვირით ადრე მაინც გამოიტანა სარეალიზაციოდ უკვე. ესე იგი ჩვენ მივიღეთ ეფექტის სწრაფი დამწიფებისა. კი ბატონო, გემონური თვისებების გაუმჯობესებისა, ანუ შაქრიანობა იყო მომატებული, სასიამოვნო მისართმები იყო მანდარინი და ასევე რაღაცა ნაწილი რაც ვერ მოხდინა მისი რეალიზაცია, აი შენახვადობის მხრივ უკვე სადღაც ერთი თვე მაინც გადაეწია შენახვის ვადები. Ну, ხა იქ პირობებიც იყო, სულ ყველაფერი დაცული, ნორმალურ საწყობში იყო შენახული, აერაცია კარგად იყო და საბოლოო ჯამში აი დაახლოებით ერთი თვით მაინც გადაიწია შენახვის ვადები. Და ნენელა, ასე ვთქვათ, რეალიზაციას უკეთებდა. ნენელა უკვე რეალიზაცია გაუკეთა. ჩვენ ახლა აუცილებლად ვაჩვენებთ კადრებში იმას, რომ როგორ გამოიყურებოდა ვიზუალურად ეს ნაკოფი, იყო სრულად დაყვითლებული, არ იყო ისე რომ ცალი მხარე ყოფილიყო ყვითელი, ცალი მწვანე. ხო, და ძირითადად ახლა მე მანდარინს ვყიდულობ, რა თქვა, ახლა ნოემბრის დასაწყისია რა და ახალი ჯიშის მანდარინებს რო ყიდულობ. Ну, а ეს პრობლემა არის, რა იგეთ, რომ სრულად დამწიფებული არ არის, აჭრელებულია რაღაც. ახლა ჩანს, რომ ასე თქვა, აი მთელი ის ინსტრუმენტალი, რომელიც თქვა გვაქვს ჩვენ, ასე თქვა, სანათორის ბიოსტიმულატორების სახით არ იყო გამოყენებული, რა იგეთ, ესე იგი არ ყოფნის ეს ცოდნა, თქვა ფერმერს, რომ ეს გამოიყენოს, არა და არ არის ძვირი ეს ინსტრუმენტები, რა იგეთ და არ მიიღებდა, თქო, სრულად დამწიფებულ ნაყოფს. კი ბატონო, სქემები ნამდვილად არ ჯდება ძვირი, ასე ვთქვა. რა სქემებითაც ხელმძღვანელობენ, ეხლა მე ხომ მქონდა პრაქტიკა, რა სქემებითაც ხელმძღვანელობენ ფერმერები, იმაზე გაცილებით იაფიჭდება, ნახევარ ფასზე კიდე დაბლა მოდის ამ სანათურის აგებულებას. ამ ფასაზრისითაც ეკონომია ზღებულობს. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ყველაფერი ამისი არსი აქ მდგომარეობს. რაც შეეხება უკვე მერე აუცილებლად ყურადღება უნდა გავამახვილოთ დაავადებებსა და მავნე ობიექტებთან ბრძოლის მიმართულებით. არ არის აუცილებელი, ხმე პრაქტიკაში მქონდა, არ არის აუცილებელი მაინც და მაინც გამოვიყენოთ სისტემური ფუნგიციდები, სისტემური ინსექტიციდები, იმიტომ ასე რომ ვთქვათ, მანდარინი და ზოგადად ციტრუსი შედარებით განძლი კულტურებია და ნაკლებია დაავადებებიც და მავნე ობიექტებიც. არა, თანაც ასე ვთქვათ, ახლა ეს ორი მომენტია, გაიგეთ, პირველი რომ ეს პრეპარატები საკმაოდ ძვირი ჯდება და ფერმერს უძვირებს აგროტექნიკას. მეორე რომ ეს პრეპარატები ხო არ ხარება რა და მცენარეში შედის, ნაყოფში გადადის და ეკოლოგიზაციის მომენტის ძალიან დიდ კითხვის წინაშე დაყენებს, გაიგეთ, რიგ შემთხვევაში ხო ეს ვადებიც კი არ არის დაცული, გაიგეთ, და გამოდის რომ მანდარინი იმის მაგივრად რომ მანდარინი ხო აღიქვება ადამიანის თქვათ აზროვნებაში როგორც სიჯანსაღის ასე ვთქვათ პროდუქტია რა, რომ ზამთარში ვიტამინები მისცეს სხეულს, ორგანიზმს, გაიგეთ, და ამ ვიტამინებთან ერთად შე თუ შხამს ვასწრებთ ადამიანს, ასე ვთქვათ ეფექტების პირიქით არის, გაიგეთ. თან აი მოგეხსენებათ, მანდარინი ზოგადად ისეთი კულტურაა, რომ მთელი ვეგეტაციის პერიოდში ნაყოფი ხეზია, მიმართული სანამ წამლობები ჭირდება და ეს ღონისძიებებია ჩასატარებელი. ეხლა რა ვიღოთ ჩვენ ვენახის მიმართულებით, ვენახში გვაქვს საშუალება იმისა, რომ გამოიყენოთ ერთხელ ან ორჯერ სისტემური წამალი, იქიდან გამომდინარე, რომ შეგვიძლია ჩავსვათ ეს სისტემური წამლები ყვავილობის წინ და ყვავილობის შემდეგ, როდესაც მცენარე არ არის მიმართული უშუალოდ ნაყოფს. როდესაც უკვე ნაყოფსია მცენარე მიმართული, ის ფოთლიდან რასაც იღებს, ყველაფერი გადააქვს ნაყოფში და იქ კონსერვდება. როდესაც ახლა ჩვენ აი ამ პერიოდში, ამ ფაზებში ჩვენ ვიყენებთ უკვე სისტემურ წამლებს, ეს იმას ნიშნავს, რომ რასაც ვასხავთ ამ სისტემურ წამლებს, უ ყველაფერი კონსერვდება ნაყოფში და იმას უკვე მერე ჩვენ მივირთმევთ. ხო და აი ეს პრობლემა რო აღმოფხრათ, უკვე მარტივი ხდება ეს ძველი ხალხური მეთოდების საფუძველზე აღებული სანათურის აგროსქემები გაკეთებული, უკვე სანათურის ანუ ფაქტობრივად მთლიანად ბიოსაშუალებებით არის გამოყენებული. ხო, უკვე მცენარეული ექსტრაქტებია და თქო ამის მსგავსი ასე თქო ბიოლოგიური ხო შეგვიძლია რომ აი ეკოლოგიურად მოვიყვანოთ სხვადასხვა კულტურები. მით უმეტეს ახლა მანდარინი შედარებით მარტივი მოსაყვანია, წეღანაც აღნიშნული დაავადებები და მავნე ობიექტები შედარებით ნაკლებია, აღინიშნება ხოლმე ბუგრები, ტკიპები, ეს ცრუფარიანები და სხვადასხვა მავნე ობიექტები და ძირითადად რაც შეეხება სოკოვან დაავადებებს, ეს არის ხოლმე ნაცარი, მე შეიძლება სიდამპლე განვითარდეს და სხვადასხვა დაავადებები კიდევ. როდესაც ჩვენ
სანათურის აგროსქემის მიხედვით უდგებით კომპლექსურად ამას, ეს დაავადებები უკვე ნაკლებად ვრცელდება, იმიტომ რომ ჩვენ როგორც მჟავა არეალს უქნით მცენარის ზედაპირზე, აქ ვეღარ ვრცელდებიან ეს დაავადებები, სოკოები ვეღარ იყიდებენ ფეხს და რაც შეეხება უკვე მავნებლებს, ხოდეს რიგი პრეპარატებით მჟავი არის საქმით, რიგი პრეპარატებით თუთი არის საქმით, კი ბატონო, წყალბადის ზიეჟანგი გამოიყენება რამდენადაც მე ვიცი ინტენსიურად და ის უნივერსალური ასე ვთქვათ ფუნგიციდი ამ თვალსაზრისით. სოკოვან დაავადებებზე იდეალურად გავდივართ ხოლმე ბოლომდე, როგორც ეს წყალბადის ზეჟანგი. ასევე მავნე ობიექტებისგანაც რომ დავიცვათ, თავი ჩვენ ვიყენებთ ხოლმე თხევადი საპონი, სანათურის პროდუქცია, ესეც ზეთოვანი ნივთიერებებს. კი ბატონო, ზეთოვანი ნივთიერებებს, რაც მოქმედების მექანიზმი რა აქვს პარემ ამასაც ვიტყვი, ანუ მავნე ობიექტის მიმართ ქმნის აფსკს, სადაც უკვე ეს მავნე ობიექტებს სუნთქვის უნარი ეკარგებათ და ხდება უბრალოდ მათი მოკვდა. ეს მექანიკურად ასე ვთქვათ, მექანიკურად იხოცებიან ეს მავნებლები. ქიმიის გარეშე მექანიკურად ასე ვთქვათ. კი ბატონო. დაახლოებით ასე ვთქვათ, აი თქვენ გქონდათ არა გამოცდილება და სადემონსტრაციო ნაკეთებში ვიცი რომ აღნიშნავდით ხოლმე, აღრიცხავდით ხოლმე ამ მომენტებს. აი ასე ვთქვათ, ესეთი მარტივი საშუალებების გამოყენებით დაახლოებით რა პროცენტით კლებულობს მავნებლების რაოდენობა? ზოგიერთ შემთხვევაში დაახლოებით აი ყველაზე უარესი მდგომარეობა რო ვიღოთ 80% მაინც. ანუ სრულად გავდივართ ხოლმე ბოლომდე. მინდა გითხრათ რომ 80% სისტემური ქიმიური პრეპარატებისთვისაც კარგი შედეგია. რა თქმა უნდა, და სრულად გავდივართ ხოლმე, აი სადაც კი მქონდა სადემონსტრაციო ნაკვეთები, უბრალოდ აი ჩვენ რომ მივაღწიოთ ამ შედეგს და ამ სანათურის პრეპარატებით გავიდეთ ბოლომდე, აუცილებელია ყურადღების ქვეშ ქონდეს ნებისმიერი კულტურა. და როდესაც ყოველთვის საჭიროა. ხო, ქიმიური პრეპარატებით რო ავიღოთ, იქაც ესეთი მდგომარეობაა, რა წამსაც ახლა 12 დღეს გადაცილდება, იმას ყურადღება თუ არ მიაქცია, უკვე სრულად მიდის საქმე. ანალოგიურად არის, რა თქმა უნდა, სანათურის აგროსქემების მიხედვით აუცილებელია ჩვენ თვალყური ვადევნოთ არსებულ კულტურებს, რა მდგომარეობაშია თითქმის ყოველდღიურად, როგორ ვითარდება და რა წამსაც რაღაცა დაავადებას შევნიშნავთ ან მავნებელს შევნიშნავთ, მაშინვე უნდა ჩავატაროთ არსებული ღონისძიება. ისიც ახლა მინდა ჩაგეჭრათ, აი რახან მავნებლებზე ვლაპარაკობთ. მოგეხსენება დასავლეთ საქართველოში ბოლო 3-4 წელი ფაქტიურად კატასტროფა იყო ამ ფაროსანა შემოტევასთან დაკავშირებით, გაიგეთ და ფერმერებს მინდა უთხრა რომ თქვა აი კომპანია სანათური უშვებს ძმარჟავის პრეპარატს რომელიც ძალიან ეფექტური რეპელენტია ზუსტად ფაროსანას მიმართულებით არა მარტო ფაროსანასი რა თქმა უნდა სხვა მავნებლებზეც კარგად მუშაობს მაგრამ კონკრეტულ ფაროსანასთან შეიძლება თქვა თუ ხა არის ჯერ კიდე ახლა გამოჩეკილ მდგომარეობაში ხოთო ის განადგურებს კიდევაც, მაგრამ ძირითადში არის რეპელენტური ეფექტი. ესე იგი, ეს არომატი, ეს სუნი, რომელიც მცენარის დამუშავების შემდეგ აქვს, ფაროსანას არ მოსწონს და ტოვებს იმ ტერიტორიას. კი ბატონო, ამაში დაგეთანხმებით, რა თქმა უნდა, და როდესაც არის ხოლმე ხო ფაროსანებიც მოდებული მთელ ბაღში, უკვე ვაკეთებთ ხოლმე კომბინაციას, სანათური დეუ, თხევადი საპონი და საჭმელი ზეთის კომბინაციას, რაც უშუალოდ მიზან მიმართულია, რომ ეს მავნებლები დახოცოს. ხო, ეს ფაქტიურად პირდაპირ თქვენ იმად გუდა. კი ბატონო, სასუნთქო ორგანოებს უზიანებს და ასევე ზედაპირულ კანასაც უწვავს. და ამის შედეგად უკვე ისეთ დარტყმაზებულობს ეს არსებული მავნებლები, რომ ქიტინი ზიანდება კანის ქიტინი. კი ბატონო. ხოლო მაგის შემდეგ უკვე როდესაც შემცირებულია უკვე რაოდენობა, უკვე ვიყენებთ ხოლმე ძმარმჟავას, რაც ნაწილობრივ ხოცავს კიდევაც და უკვე რეპელენტურ როლს ასრულებს და დამუშავებულ ზედაპირზე უკვე აღარ ჩერდებიან. მე მინდა ახლა ამ ყველაფერთან აღვნიშნო, თქვენ დასაწყისში აღნიშნეთ ეს პრობლემა, რაც დამწიფებაზე იყო საუბარი, დამსხვილებაზე და გემონური თვისებების გაუმჯობესებაზე. აი ზუსტად წელს იყო ეს შემთხვევა, დამირეკეს დასავლეთიდან, ქობულეთიდან და მეუბნებიან ესეთ რაღაცას, რომ უკვე თოვლია გამოცხადებული. ისე შეიცვალა კლიმატური პირობებიც, რომ უკვე თოვლია გამოცხადებული, რა წამსაც ახლა ყინვა მოხდება თუ თოვლი და მოვა, უკვე ეს მოსავალი უკვე პრობლემატიურია.
Ხო, უკვე აღარ ვარგა. Ამიტომ აი ეს მინდა აღვნიშნო შაშანის წლის პრაქტიკიდან, წრევანდელი წლის პრაქტიკიდანაც, რომ ჩვენ რო კომპლექსურად მიუდგეთ ამ სანათურის აგრო სქემას და გამოვიყენოთ ეს სქემა, ამ სქემის მიხედვით ვიმუშაოთ, უკვე გვეძლევა საშუალება, რომ უფრო ადრეული მოსავალი მივიღოთ და თავის დროზე უკვე ახლა ამ პერიოდში რო სულად იყოს დამწიფებული და გემოვნური თვისებები გაუმჯობესებული იყოს, უკვე ამ კლიმატური პირობებისგანაც რა თქმა უნდა თავს ვიცავ. Ანუ თან ადრეული მოსავალი ეს მომატებული ღირებულებაა. Კი ბატონო, მომატებული ღირებულებაცა და საერთოდ მოსავალი აღარ გვინდა გურდება. ეს მინდო და აღმენიშნა. ეხლა მე ერთი მომენტი არის გაიგეთ, ესე იგი თქვათ, თუ გიცდია თქვენ, რომ აი ამ ყინვების მომენტში გამოგეყენებინათ სანათური დეუ, რომელიც ზუსტად ესეთი, ასე ვთქვათ, ექსტრემალური კლიმატური პირობებისგან იცავს მცენარეს. კი ბატონო, შარშანდელზე ვსაუბრობდი, აი შენახვის ვადებიც უბრალოდ ვეღარ დავასრულე, კოლორინგთან ერთად ჩვენ გამოვიყენეთ სანათური დეუც. რაც ახლა მოგეხსენებათ, ეს სანათური დეუ აფსკს ქმნის დამუშავებული ზედაპირზე და უკვე გარემო პირობებისგან იცავს. ეს კლიმატური პირობებია ძირითადად, მაღალი ტემპერატურებისგან, დაბალი ტემპერატურებისგან უკვე აბალანსებს ამ ტემპერატურას და მცენარე უკვე აღარ ზიანდება. ამასთან ერთად უკვე ყველაფერი, ხო, გვალვებისგან, აი მზის დამწრობისგან ძალიან მაღალი ეფექტი ჰქონდა ამ პრეპარატს და ასევე, როდესაც უკვე ბოლო ფაზებში ჩვენ ამ პრეპარატს ვიყენებთ კოლორინგთან ერთად, სრულად ხდება მისი დამსხვილებაც, გემოვნური თვისებების გაუმჯობესებაც, დამწიფებაც და უკვე იზრდება შენახვადობის ვადები. ამ მე მიხარია, რომ მას დაი გაჩნდა ესეთი ინსტრუმენტები, რომლებიც საშუალებას აძლევენ ფერმერებს, რომ მოიყვანოთ ეკოლოგიურად სუფთა, მაღალხარისხოვანი პროდუქცია, რომელიც თავისუფალი იქნება პესტიციდური დატვირთვებისგან, იქნება მაღალი ხარისხობრივი და ღირებულობრივი შეფასება და თქო აი ბაზარს შესთავაზებენ ამას. დარწმუნებული ვარ, რომ პრინციპში ამ მიმართულება სულ უფრო და მეტ ფეთი ყურადღება მიექცევა, ასე თქვა. ეთქვა როგორ უყურებთ ფერმერთან ურთიერთობებში, რამდენად ხედავთ აი ამ სურვილს ფერმერებს, რომ მიიღონ ეს ახალი ცოდნა და მიუახლოვდნენ ამ პირველ რიგში? მინდა აღნიშნო ამ ფერმერებისგან, რომ ფერმერები არიან შეშინებულები დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე. ისინი სისტემატიურად იყენებენ ამ ფუნგიციდებს, ქიმიურ სასუქებს და ფუნგიციდებს ასევე, და ზოგიერთ შემთხვევაში არასწორი რეკომენდაციიდან გამომდინარე ისინი ვერ გადიან შედეგზე. როდესაც ახლა ისინი იყენებენ ამ შხამებს და საწამლავებს და მაინც ვერ გადიან შედეგზე, უკვე ისინი არიან შეშინებულები და ასე თუ ისე ვეღარ მოყვებიან, რომ აი ბიოლოგიურად ეკოსისტემით მოაყვანინო პროდუქტი. ისინი რა შეესაქმება და ნიკოლოზ, ქიმიის მასიური გამოყენება თავისთავად, ესე იგი თქვათ, ჩვენ თუ ნუ კიდე ერთხელ ვიძახი, მასიურად ვიყენებ და ყოველ შუ დღეში რაღაც დამანგრეველი ქიმიური პრეპარატით შევდივართ მცენარეზე, წყვეტავს რიგ პრობლემებს. მაგრამ აჩენს მეორე პრობლემას, ყველაზე უფრო დიდს, მე ასე ვფიქრობ. პირველი ეს არის დაბინძურების მაღალი დონე და მეორე ის, რომ ჩვენ მავნე ობიექტების განადგურებასთან ერთად ვანადგურებთ სასარგებლო ობიექტებსაც. და არადა სასარგებლო მწერებს, იგივე თქვა ციტრუსი რო ავიღოთ, შეუძლია დაახლოებით 50%-ით შეამცირონ მავნებელი მწერების დატვირთვა. გაიგეთ? ესე იგი, ჩვენ რას ვშვებით, რომ ვანადგურებთ, იზოლებულიოთ მე სულ უფრო და უფრო მომატებული რაოდენობრივად და ხარისხობრივად გამოვიყენოთ ქიმია და მთლიანად, ესე ვთქვათ, აი ნადგურდება ეს კეთილი ფლორა. და არადა ეკოლოგიური პრეპარატების გამოყენებით, რაზეც თქვენ ახლა ველაპარაკებოდი, ჩვენ აი ამ სასარგებლო ფლორას ვინარჩუნებთ და მასთან სიმბიოზში, ასე ვთქვათ, მუშაობთ და ბევრად უფრო უკეთესი შედეგებს მაგიტომაც ღებულობთ. კი ბატონო, მოგეხსენებათ, ეს მინდა აუცილებლად აღნიშნო, ამ სასარგებლო ფლორის გამრავლებას უნდა შეუწყოთ ჩვენ პირიქით ხელი. მოგეხსენებათ, მავნე ობიექტები თუ იძლევიან მაგალითად 10 შთამომავლობას, სასარგებლო ობიექტები, სასარგებლო მწერები იძლევიან 3-4 შთამომავლობას. ამის შედეგად, როდესაც ჩვენ ვიყენებთ უკვე სისტემურ ინსექტიციდებს, შხამებს ვიყენებთ, ხდება მათი დახოცვა სრულად და მავნე ობიექტები თუ მრავლდებიან უფრო სწრაფად, სასარგებლო ობიექტები უკვე ვეღარ მრავლდებიან და ხდება მათი განადგურება.
მოგეხსენებათ სასარგებლო მწერები, როგორც სხვადასხვა მავნებ ობიექტების გასანადგურებლად გამოიყენება, ასევე გამოიყენება და კარგია მცენარისთვის დამტვერვის ფაზაში, თვითონ ყვავილობის ფაზაში. Სწორედ ამ არის ისეთი კულტურები, რომლებსაც თვით დამტვერვა არ შეუძლია და სწორედ ამ სასარგებლო ობიექტებმა უნდა მოახდინონ მათი დამტვერვა. Და ასევე ამ ყველაფერთან ერთად მინდა სასარგებლო ობიექტებთან დავამატო ის, რომ სანატური ენერჯის აქვს სწორედ ამისი მიმართულება, რომ სასარგებლო წერები მიიზიდოს მან. მცენარეზე, როდესაც ენერგიით არის შეწამული მცენარე, მას სხვანაირი არომატი ეძლევა, ასე ვთქვათ, მე მქონდა პირადი გამოცდილება ამაზე და სასარგებლო მწერები უფრო დიდი რაოდენობით მიდიან, მასთან დამტვერვის პროცესები კარგად მიმდინარეობს შედარებით. საინტერესო დაკვირვებაა. ხო, რა თქმა უნდა, ეს დიდი ხნის განმავლობაში ვაკვირდებოდი ამას და საბოლოო ჯამში აი დავასკვნით, რომ ეს ესე იყო. ახლა ისიც რა არის, ასე ვთქვათ, აი კიდევ ერთი დიდი პრობლემა, რომლის წინაშე ჩვენ ვაწყდებით, ეს არის ფუტკრის პოპულარიზაციის განადგურება. ესე ამ მასიურმა შეწამლამ ინსექციდებით დასავლეთ საქართველოში გამოიწვია ეს პრობლემა. აი ეს ფუტკარი ნადგურდება. იმიტომ რომ თქვა უშუალოდ ეს თქვა ეხება მე ამ სცენარებს. და ეს კიდევ პრინციპში თქვა თავისებური ინდუსტრიის განადგურება არის. ესე იგი ამ ახალი საშუალებების გამოყენებით ჩვენ ამის პრევენციასაც ვაკეთებთ. რა თქმა უნდა. რაც მე ფუტკრეობის განვითარება ბევრად უფრო მარტივად და კარგად შესაძლებელია. რა თქმა უნდა. და ამ ყველაფერს მე მინდა დავამატო აუცილებლად, აი მოკლედ მოგახსენებ ზოგადად ციტრუსზე ვსაუბრობდით და ციტრუსის სანათურის აგროსქემას, რაში მდგომარეობს. ანუ როგორც აღვნიშნეთ ჩვენ ამ მავნე ობიექტების მიმართ და დაავადებების მიმართ ვიბრძით სხვადასხვა საშუალებებით, როგორიცაა ძმარმჟავა, წყალბადის ზეჟანგი, თხევადი საპონი და კიდევ სხვა უამრავი საშუალება და რაც შეეხება უკვე დანარჩენი ფენოფაზების მიხედვით ვიყენებთ სანათურის სხვადასხვა პრეპარატებს. ვახსენეთ ჩვენ ენერგი, ვახსენეთ ბიო, სამწუხაროდ გამოგჩა გვეხსენებინა სანათურის სი, რომელსაც ძალიან დიდი როლი აქვს ნებისმიერ კულტურაში, ნებისმიერ მცენარეში თვითონ იმუნიტეტის გაძლიერების მიმართულებით. როდესაც ჩვენ ვიყენებთ სადღაც შუა ფაზებში მაინც, ზოგადად მთელი ვეგეტაციის პერიოდში თუ გამოვიყენებთ დაახლოებით სამჯერ მაინც, მცენარის იმუნიტეტი იზრდება, იმდენად ძლიერდება, რომ დაავადებების მიმართ აი ძალიან მდგრად იდგება. ხო, შეიძლება რომ მცენარე მაყურებლებს აუხსნათ, ასე ვთქვათ, აი იმუნიტეტის მომენტი მცენარეში როგორია, მოიხსენებოთ, ეხლა ადამიანს სხვანაირად ყალიბდება, მცენარეში სხვანაირად და საინტერესო იქნება. კი ბატონო, ეს მოგეხსენებათ ადრე წინაგადაცემაშიც ვისაუბრეთ ჩვენ, მცენარეს ყველა მცენარეს აქვს თავისი იმუნიტეტი, როგორც ყველა ადამიანს. უბრალოდ ამ იმუნიტეტის დაკარგვა, განადგურება ხდება ისევ და ისევ, ხო, მიძინება ხდება ისევ და ისევ ამ ქიმიური საშუალებების შედეგად. ანუ ეს ქიმიური საშუალებები როგორც დაავადებას კლავს, ასევე მცენარის იმუნიტეტსაც კლავს, ხო? და ჩვენ მცენარის იმუნიტეტის გასაძლიერებლად, გასაზრდელად და გაღვიძებისთვის ვიყენებთ სანათურის ხაზის პრეპარატებს, უშუალოდ ამ სანათურის სის, რომელიც არის ინდუქტორ აქტივატორი. ესე მოიხსენიებია. იგი იმუნიტეტის აქტივაციას აკეთებს. ხო, იმუნიტეტის აქტივაციას აკეთებს, აღვიძებს მცენარეში. ინდუქტინი, სიტყვა ინდუქტორი, ეს არის თქვა ობიექტი, რომელიც აცრავს. აი თქვა ვაქცინა, ასე თქვა რა, ეხ ვაქცინას, როდესაც ვაქცინას უკეთებენ ადამიანს, ეს არის ინდუქცია, ასე თქვა რა, რომ დაინახოს დაავადება. აქტივაცია გააკეთოს. ხო, და ამ ყველაფერთან ერთად უკვე მივდივართ იმ შედეგზე, რომ მცენარის იმუნიტეტი ძლიერია და სწორედ ეს დაავადებები უკვე ნაკლებად ხდება მცენარეს ამ შემთხვევაში. ეხლა ამ ბიოპესტიციდების გამოყენების, ასე ვთქვათ, აი ხანგრძლივობა, ეფექტურობა, იმუნიტეტი, წარმოქმნილი აქტივირებული იმუნიტეტის, ასე ვთქვათ, მდგრადობა დაახლოებით რამდენ ხანს გრძელდება? ჩვენ ამ მდგრადობის გაძლიერებას კიდე ვახდენთ ხოლმე სანათური ფაუერით. ეს მოგეხსენებათ უნიკალური ადიუვანტია, როგორც აწებებს სამუშაო ხსნარს დამუშავებული ფოთლის ზედაპირზე, ასევე მცენარეს ხელს უწყობს ადვილად აითვისოს გარემოდან ეს ნივთიერებები და დაახლოებით ამ პრეპარატის საშუალებით საწყის ეტაპზე, როდესაც ვიყენებთ ხოლმე, აი თავიდან შევდივართ სხვადასხვა კულტურებში და ახალ ბაღებს ვიღებ და ახალსა დემონსტრაციას
ღირებს ვიღებთ. მაგ შემთხვევაში დაახლოებით 10-12 დღე გვაქვს. როგორც ქიმიურ პრეპარატებზე. Ну, პრინციპში ესეი საშუალო. Вот сейчас уже ჩვენ სისტემატურად ვიყენებთ სანათურის ხაზის პრეპარატებს, აი შარშან სადაც გამოვიყენე, ვენახი იყო თუ რაღაც სხვა კულტურის ბაღი იყო. შარშან სადაც გამოვიყენე, წელს უკვე წამლობათა რაოდენობაც შემცირებული გვაქვს. ეს ანუ წამლობათა ჯერადობა. შარშან თუ წამლიდნენ, თქვათ, მოწამლეს 8 ჯერ, 10 ჯერ, წელს უკვე ჩამოსული ვართ 5-ზე. ესე იგი, ეს თქვათ იმუნიტეტი იმდენად ძლიერად, ასე თქვათ, განვითარდა და მდგრადობა დაიმახსოვრა მცენარემ და უკვე ასე თქვათ ის რაღაცა სხვა კატეგორიაში გადავიდა. მე შემიძლია თქვენ გითხრათ, ესეთი რაღაც ერთი მეგობარი მყავდა და ესე პროფესორსაც მყავს. და მას უნდა და ორგანული მიმართულებით ვაზი განევითარებინა, რომ ღვინო მიიღო. და რამდენიმე წლის განმავლობაში ამ ვას სპეციალურად არ წამლიდნენ. მოსავალი თითქმის არ იყო, მაგრამ არ წამლიდნენ, რომ აი ეს იმუნიტეტი ნელა გაიღვიძებინათ მცენარეში, გაიგე? და თქვენ ახლა რასაც იძახით, ეს ძალიან საინტერესო ეფექტია, ესე იგი, რომ პრეპარატის მეშვეობით ეს შესაძლებელია გავაკეთოთ ჩვენ მოსავლის დაკარგვის გარეშე. ხო, მოსავლის დაკარგვის გარეშე და მოკლევადებში, რაც ყველაზე მთავარია. ახლა ჩვენ გიორგი რო ყავდა გელაშვილი მოწეული, აი იმის ვენახშიც სწორედ ესე გავაკეთეთ, წინა წელს სხვა ქიმიურ საშუალებებთან ერთად, კონტაქტურ საშუალებებთან ერთად ვიყენებდით ხოლმე სანათურის ხაზის პრეპარატებს, მაგრამ წელს უკვე მოგვეცა იმის საშუალება, რომ ეს კონტაქტური წამლებიც ამოგვეღო მისი აგროსქემიდან. ანუ ისე მოახდინამ თვითონ მცენარის იმუნიტეტის გაძლიერება ამ სანათურის ხაზის პრეპარატებმა, რომ ეს წამლობათა რაოდენობაც შეგვიმცირდა და უკვე დამნიშნულოვანი პრეპარატები. დამნიშნულოვანი დაპირებებია. ხო, საბოლოო ჯამში მივდივართ იქ, რომ რეალურია და იმედიანად შეგვიძლია ვაწარმოოთ ეკოლოგიური პროდუქტი, სადაც ну, არ გამოურიცხავთ ჩვენ არავითარ შემთხვევაში ამ სისტემურ წამლებს. ხანდახან, რა თქმა უნდა, საჭიროა, შეიძლება სულ ნესტიანი ამინდები იყოს, ისეთი ტემპერატურები წავიდეს. ისეთ ხა შეაგეჭრებით ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, რომ თვითონ ბიოსერტიფიცირების პრინციპიც, აი საერთაშორისო ბიოსერტიფიცირების პრინციპით გათვალისწინებულია, რომ თუ არის გადაულახავი პრობლემები, არის ხოლმე ესე გაიგეთ, რომ ხა იმპედემია, თქვათ, მეცხოველეობაში, მემცენარეობაში რაღაც ისეთი გარკვეული კლიმატური მომენტები, ანომალიური შეიქმნა, რომ სხვა გამოსავალი არ არის. დაშვებულია, რომ ჩვენ შევიდეთ უკვე ქიმიური ძლიერი სისტემური პრეპარატით. Ну, იმ შემთხვევაში, ასე თქვათ, თავარი აქ რა არის, რომ ჩვენ მოსავალი არ დავღუპოთ. კი, მაგ გავანადგუროთ, გაიგეთ? ნამ შემთხვევაში თქვათ, ეხლა ის არ ჩაითრება ბიოთ და ნუ მაგრამ მოსავალს ალ ფერმერი მიიღებს, გაიგე, და არ დაზარალდება. აი ესეთი ლოგიკაა. კი ბატონო, აი სწორედ ამ აქ მივდიოდი, რომ სისტემური წამლებით შეგვიძლია გამოვიყენოთ თავისი ნორმების მიხედვით. მე მაქვს პრაქტიკაში ძალიან ბევრგან გამიგია, როდესაც პრეპარატი 1 ჰექტარზე უნდა შედიოდეს დაახლოებით კილო, კილო ნახევარი, შეერთხომე 2-3 კილო, რომ უფრო ძლიერი ეფექტი ქონდეს. სამწუხაროდ ესეა. ხო, საბოლოო ჯამში იღებენ იმას, რომ მოსავალი არ იჭმევა. რამდენი თას მე ხვდები, ასე თქვათ, თქვენი ბიოსტიმულატორებისა და ამახალი პრეპარატების გამოყენების მეშვეობით პირიქით არის შესაძლებელი, რომ ორჯერ კი არ გავზარდოთ, 3-ჯერ და 4-ჯერ შევამცირდეთ. კი, კი. ამ სხვა ქიმიურ საშუალებებთან შედარებით ჩემი შედგენილია ეს სქემები, ყველაფერი გავითვალისწინეთ ისე, რომ დაახლოებით 2-ჯერ, 3-ჯერ მაინც იაფი ყოფილიყო. გასაგები ახლა საინტერესო მისია, გაიგეთ, ახლა თქვენ წინაშე დაყენებული, თქვათ, ახლა ესეთი საინტერესო ინსტრუმენტები როცა გიჩნდება ადამიანის ხელში, არა? რაც შეიძლება ბევრ ბენეფიციოს, ბევრ ფერმერთან უნდა მივიდეს ეს ცოდნა, რომ იმან ნახოს, დააკვირდნენ, მოგეხსენებათ, სოფლის მეურნეობაში ნელა მიდის ხოლმე ეს დანერვის პროცესები და რაღაცნაირად უნდა ასე ვთქვათ, გააქტიუროთ ეს ყველაფერი, რაც შეიძლება სწრაფად მივიდეს, ვთქვათ, ფერმერამდე ამის შესაძლებლობა, ამ ცოდნის გამოყენების, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი გადაცემებიც დაეხმარება ბევრს, რომ ვთქვათ, მიიღოს ეს ცოდნა და გამოიყენოს და მოახდინოს ეკოლოგიურად სუფთა მაღალხარისხოვანი პროდუქციის მიღება რაოდენობის შეუმცირებლად, პირიქით, ასე ვთქვათ, რაოდენობისა და ხარისხის გაზრდით.
Ide cu argina drami dama tot am imartule de tecalte. Mă mîndă am colo pe dama tot isro auzile belia rodizat să cuinda ragaț cada uscu de ragaț cultura mai ucan am ecoschemis mihetuit tau idanve tau uscut hami am isi mușoaba anu sat scrisi eta vegetație este sat scrisive am avut în tuit un am scenare biscatzliere ba. Dacă sucul mere să puzel sucul își simas, să bolu jamși mi-urept, chiarischien mosavals, ar dau cargaut, da, dana cargebit, să atcăm unda, chiarjebi, upro naclebi ikneba. Ai amisi, dama teba mi-ndodam holot. Ketiriu, didi madloba, să tu cătva să intereso informații istuis, vemși dobiabi, ce în napore vleps, și am dek șeho doramdem.